სანამ ჩავალთ წაშალე ხოლმე. რამდენი ხანი არ მითამაშია. ეს რა თავიჭერი რეკოილი გამარდა. აა 10 მიცის. ჩავი დავინდა. ხდება რატო? ო რაღაც ნიუდობნია. ოპა, ისვრიან, ისვრიან. არა იდან. სადაა, თუ ხედავ? არაი, არაი, ისე. აი, აკა, აკა. რა, არაი, აკა. ხალხო. უნდა რა ვინც ამოვიდა. ბჭო. პორტუგეთა მონიშნა სერ. აი აკ. გენერალის ორი. აი აი აი. აი. კეი მოდივარ. მოსვლენ. ო ორი ჩანს. მესამე არ ჩანს რო იცოდეთ. ორი მოუკალი. ერთი მოკალი? ორი, ორი. დაგეგე. რაი, ცა? ო. ორნი არიან. დაروا მეტი დაბლა. ერთი მოუკალი. აიშია. სადა? სადა არის? არ ვიცი. აქ ხო არის? აიშია, აიშ. აი აი ჩანს, ჩანს. ტისამით გავარტყავ. აურა, ფული არ არის ვაფშე. ეს მეორე მოდის ხარ? გაუმარჯო ზაზა, გაუმარჯოს, კარგად, კარგად. შენ როგორ ხარ? ამო გადავედი, თორე გაზი წამოვა. მოდის. ფული დაყარეთ. ვერის ბოქსი მე. კაცო წყლეს აქ. წ
წამოდით, წამოდით. მადრაგვი. აქ ხალხი გააცოცხლეს. ან წამო ფეხით გადავიდეთ, ფეხით. გონი ავასტრებთ, ზემოთ ავიდეთ ოღონდ. Дай, что ты вот стоит. Кацы мкавс, кацы мкавс, 14 метри, дайцадет. Ормус да сами метри, цин мидис. Garbis, garbis, garbis. Bicho, rato gaiçeda, gameçeda scope-i. Tefi. Nova stoti. Etsami Alexa şöyle. Bu pare pa marchinga. Down. Down o kefi. Sad. Mokali, Mio Sakari. Wow, რას მესვრის? Shit. აუწიე ზურა, აუწიე წესით უნდა იყოს. გადახედეთ აბა ჩემ სტრიმს, საშინელი ხარიცხიაო. რითი მეთამაშებოდა პული მიუტით? სანამ დავამოღამებ ახლა რამს, წინ ჩამოაგდეს? აქვე? არა, აქვე, არა. მომდევნო ის სად გვაქვს? სადღაც გადროპეს. დაიცა ხარისხს გადავხედო. აი, აი, ისრია. ერთი წამი, ერთი წამი არ შეუტიო, ერთი ხარისხი მინდა ვნახო. ორამდენი. ხო, ხო. 1000 1080-ზე არის, 1080-ზე არის. ბიჭებო, გადააკეთეთ ხარისხი, 1080-ზე არის და ხარისხი უნდა გადააკეთოთ. ანუ ბონი გარდი ფადეგრევე. ყველასთან ცუდათა ვა აი ზე კი მგონი ცუდი ხარისხია ე ის არის შეხედული კი ევე საიდან 1400 1000 დროზე ხედავ კარტი დავადგები მე დამელოდე ოპო ფაკ იყავი ეგრე ორი მომეპარა მარჯვნიდან მოვიდა მოვიდა адрекет фасер майнс როზე რომ მოვიდნენ როგორც გიბანები შეგრევებით წათი შენ Incoming, take cover.
ხო, გავასწორებ ბიჭებო, გავასწორებ. ხალხია. ა სკამიჯერსავით. აი. მე რა ვქნა, წამოვალ მაშინ, არ მინდა მე. ძალიან ბევრნი კი არიან. აკავირო. არ ჩავრჩე პროსტა. გინდა გრძავიკით მოგაკითხო? არ მინდა, არა, არ მინდა. იზი აქ ერთის მოკლა. ჯო კომაჩუნა კაცი აცები სადაა ვერ ვხედავ სად მემალებოდა ვინ იყო? თავიდან გადმოვიდა. ამის მერე გამორთავ ბიჭებო და ეგრევე ჩავრთავ კარგ ხარის. მგონი აპდეიტი გააკეთა იმ Streamlabs მა და კაცი ოპ მეორე მარცხი მარცხნივია რომი გადაიტანე როგორ შევიდე წინ კაცი მყავს ორი კაცი იდგა და მიზუმავდა შეჭიდა
დაუხოცა ტიმელები და გაიქცა. Ставил его, Алекс. Вич. Да, что было? Вич, пауз. Вич, вич, мовидес, мовидес. Ის რა გაუხდა? კიდე ეს არის. ვოუ, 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 ვოუ. დამერხა ახლა. არა, რა სად ჩამიჯდა რა. ბიჭებო, ახლა გადავტვირთავ სტრიმს და შემოვალ თავიდან, რო იცოდეთ რა.